კიდევ ერთი რეგიონი რამჯერად რახდება ცაგერში. ამ დროისთვის იქ არჩევნები მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე აცხადებს, რომ ამ დროისთვის დარღვევას ადგილი არ ჰქონია. სულ ცაგერში 41 საარჩევნო უბანი და 11962 ამომრჩეველი ფიქსირდება. გადასატანი ყუთის საშუალებით კი ხმას 466 ადამიანი მისცემს. ყველაზე დიდი რაოდენობა ამომრჩევლების 25 უბანზეა რეგისტრირებული. მათი რიცხვი 1001 ამომრჩეველს შეადგენს. ყველაზე ცოტა ამომრჩეველი კი სოფელ ლაფეხაში ფიქსირდება, სადაც სულ 18 ეთ ადამიანია რეგისტრირებული. ცერგერში ამომრჩეველთა საკმაოდ მაღალი აქტივობა. ეს არის ბოლო მონაცემები რაიონიდან. ცაგერის 45 საარჩევნო ოლქში არის 11962 ამომრჩეველი. სიტუაცია არის ნორმალური, ყველაფერი მზად არის არჩევნებისათვის, ინვენტარიდან დაწყებული, ხოლო გადასატან ყუთში არის 466 ამომრჩეველი. რაიმე დარღვევებს არ ველოდებით და ექსესები არაფერი არ ყოფილა. არც საჩივარი არ შემოსულა მთელი საარჩევნო პროცესის განმავლობაში. მეც პაგნასო შეიცვალოს ყველაფერი და კარგად იქნეს ყველაფერი. რა ვიცი, შვიდობა. გვექნეს თავარია ეს.